საოკუპაციო ძალების მიერ სოფელ კირბალთან უკანონოდ დაკავებული მწყემსი თავისუფალი ადგილობრივების ცნობით ოკუპანტებმა სურაბ დოთიაშვილის საქონლის მწყემსთვის დროს უკანონოდ დაკავეს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა მომხდარის შემდეგ დაუყოვნებლივ გააქტიურა ცხელი ხაზი და ინფორმაცია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიასაც მიეწოდა. უკანონოდ გადაცებული საქართველოს მოქალაქე დაკავებიდან რამდენიმე საათში განთავისუფლეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფელში მსგავსი შემთხვევები ხშირია. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების 2019 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. გარდაიცვალა კიდევ 56 პაციენტი. ამასთან დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით გამოჯამრთელდა 2182 პირი. გუშინ საქართველოში 31522 ტესტი ჩატარდა. ეპიდემიოლოგების განცხადებით ამჟამად ქვეყანაში მდგომარეობა დასტაბილურებულია, თუმცა არსებული ვითარება მოდუნების საშუალებას არ იძლევა. ისინი მოქალაქეებს ისე ვაქცინაციის პროცესში აქტიური ჩართულობასა და დაწესებული რეგულაციების დასვისაკენ მოუწოდებენ, იმისათვის რომ ქვეყანა ვირუსის გავრცელების მოსალოდნელი მეხუთე ტალღა თავიდან აირიდოს. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ნიკანორ მელიასთვის პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის საკითხს საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტი დღეს განიხილავს. ნიკა მელიამ საპარლამენტო მანდატის დატოვების თხოვნით პარლამენტს 29 ივლისს მიმართა. როგორც მელიამ აღნიშნა, ერთვება ოქტომბრის რეფერენდუმის ბრძოლაში და ტოვებს პარლამენტს. პატრიარქის მდივნის დეკანოზ მიქაელ ბოტკოველის თქმით, სავარაუდოდ ორ დღეში გავრცელებულ ჩანაწერებთან დაკავშირებით საპატრიარქოში განცხადება გაკეთდება. წმინდა სინოდის სხდომის მოწმობა კი ამ ეტაპისათვის არ იგეგმება. ინტერნეტში სავარაუდო ფარული მიყურადების გზით პოლიტიკოსების, სასულიერო პირებისა და ჟურნალისტების მოსმენის თაობაზე მასალები გავრცელდა. საქართველოს პროკურატურაში მედია საშუალებების მიერ ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით გავრცელებულ ინფორმაციაზე გამოძიება დაიწყო. იცვლებით გადაადგილებული ოჯახებისათვის ფინების გადაცემის პროგრამა გრძელდება ზუგდიდში, ვიქტორიასა და ოდიშის დასახლებებში, გრევათა სახელმწიფო მნიშვნელობის შენობებში წლების განმავლობაში. მძიმე პირობებში მცხოვრები 200-მდე ოჯახის საცხოვრებელ ფართს ახალ აშენებულ კორპუსებში მიიღებს. ამ ეტაპისთვის განსახლება კრიტერიუმების გარეშე მოხდება. 2020 წელს თანამედროვე სტანდარტების ფინე 360-დნი ოჯახს უკვე გადაეცა და შედეგად 60-ზე გრევადი ობიექტი დაიხურა. 2021 წლის ბოლომდე კი ახალ საცხოვრებელს კიდევ 600 იძულებით გადაადგილებული ოჯახი მიიღებს. დამატებით ზუგდიდში დევნილებისათვის 1700 ბინი საშენება იგეგმება. ხობულეთში სტიქიის შედეგად მიყენებულ ზარალს ითვლიან გვიან ღამით მოსული უხვი ნალექის შედეგად მდინარე აჭვა ადიდდა. მდინარის გალობოდიდან გადმოსულმა წყალმა მიმდებარე ტერიტორიები დატბორა. განსაკუთრებით დაზარალდნენ ცენტრალურ ბაზრობაზე მდებარე სავაჭრო ობიექტების მფლობელები. გუშინ დაიტბორა ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაც, ასევე მიმდებარე რამდენიმე ქუჩა და გელაურის დასახლება. მეწყერული პროცესები განვითარდა რამდენიმე სოფელში. ხობულეთის მერიაში ამბობენ, რომ სალიკვიდაციო სამუშაოები დილიდან განახლდა. მიმდინარეობს ზარალის დათვლა და დაზარალებულებს გაეწევათ დახმარება შესაძლებლობის ფარგლებში.